ჩვენ განვაგრძობთ საუბარს ჩვენი შემდეგი სტუმარი შემოგვიერთება კინორეჟისორი გოგა ხაინდრავა მასთან ერთად განვაგრძობთ საუბარს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე და რა თქმა უნდა პირველ რიგში უნდა ვთხოვოთ შეფასება პრეზიდენტის ამ საღამოს გადაწყვეტილებაზე გვარამიას შეწყალებასთან დაკავშირებით რამდენად მოულოდნელი იყო თქვენთვის არა მე ვფიქრობ რომ მოულოდნელი აღარაფერი აღარ უნდა იყოს ჩვენთვის რატომ რა ვიცი აბა შემდეგი ნაბიჯი ალბათ ფიქრობ რომ ვიშის თავრობის კოლაბორატიანტი თავრობა რო იყო საფრანგეთში იმის რეაბილიტაცია იქნება ანის ყავარჯნიანი კაცის განთავისუფლება ნუ ახსნა თუ არის შესაძლებელი რამ განაპირობა ეს გადაწყვეტილება ისეთ რა არის ჩვენ დიდ აბსურდში ვიმყოფებით ოღონდ სოფლიო პოლიტიკა იმყოფება დიდ აბსურდში და ყველაზე დიდი აბსურდი კონკრეტულად ჩვენთვის ჩვენი ქვეყნისთვის რა ძალიან მნიშვნელოვანია ეს არის აი ეს კანდიდატის სტატუსი ეს დათა თუთხაშიაში რო არის ზებუს ზარი რო არის რა ბედნიერების მაჩვენებელი არა ერთ რო თხრიანი იქ რო როდესაც ზებუ და დასცემს აი სეთურთან რა აი ეს არის ზუსტად იმიტომ რომ არავინ ბოლომდე არ იცის რა არის ეს კანდიდატის სტატუსი არაფერი არ არის კანდიდატის სტატუსი არ არის არაფერი ეს არის დიდი კომბალი პოლიტიკური რომელიც ხელში უჭირავთ აი ფსევდოლიბერალურ და დემოკრატია ჩამოცლებ ძალებს რომელიც ცდილობენ აიძულონ ის ქვეყნები აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში საქართველო გააკეთოს ის რაც საქართველოს ინტერესებში არ შედის რა არც საქართველოს ხალხს უნდა არც საქართველოს ხალხს უნდა არც საქართველოს მთავრობას უნდა მაგრამ ეს არის რეკომენდაცია ეგრეთ წოდებული სასაცილო რასაც დღესაც რასაც ვისმენდი რა ნუ აი მე შემცხვებოდა მაგალითად იმ კაცის ადგილას მე ყოფილვარ და გამოსულარ იქ ჟენევაშიც სტრასბურგშიც სხვაგანაც რა მე აი ამ ვარხელის ადგილას შემცხვებოდა ისეთ აბსურდს ლაპარაკობდა რა ნუ შეიძლება ლაპარაკირო საქართველოსში პოლარიზაცია რაღაცნაირად იმ შვიდ პუნქტში რომელიც ჩამოთვალა ერთ-ერთი ნაწილობრივი პოლარიზაცია იმ ფონზე მოიყვანა რომ ოპოზიცია პარლამენტში შევიდა ხო ნუ ესე იგი ეს ნიშნავს რომ აგერ ოპოზიციამ გადადგა ნაბიჯი და მთავრობა თურმე არ დგავს ამ ნაბიჯს ხო ეხლა 19 აპრილის ხელშეკრულების ხსენება ნუ ეს აბსურდიც აღარ არის რა ერთი წლის წინ თუ უფრო დიდი ხნის წინ აღარ არსებობს ეს ხელშეკრულება. აქტუალური აღარ არის. არ არსებობს ხელშეკრულება აღარ არსებობს როგორც ესეთი. და ბევრი სხვა ეხლა იმ მეორე ქალბატონისგან შვედისგან ეხლა მაგათ გვარებს ბევრი მახსოვრები გავიგეთ რომ უკრაინაში თურმე მედია პლურალიზმი და მედია თავისუფლება არის აი წარმატებული ძალიან მაშინ როდესაც არც ერთი არხი არ არსებობს იმ ქვეყანაში და თურმე ის რა ქვია სამართლიანობა თუ ჩავიცხო იმისი კანონის უზენაესობა. Ну, ეს იმას ნიშნავს, რომ მოადგილე დაეჭერეს უზენაეს სასამართლოს მოადგილე მილიონობით დოლარი უპოვე ეს იქ ქალაქის მერის მოადგილე კორუფცია საშინ. ეს ხო ყველამ ყველაფერი იცის. მე რა მეკვირს, იცი, როცა ამას ლაპარაკობს ვიღაც ადამიანი, ვისაც პრეტენზია გააჩნია, რომ ევროპულ პოლიტიკას აწარმოებს რაღაცა ეს არის ორგანიზაცია, რომელიც რაღაცას წვიტავს. არაფერს არ წვიტავს აბსოლუტურად. ვაშინგტონიდან რასაც ეტყვიან, იმას აკეთებენ. მეტი არაფერს, იმიტომ რომ ის აბსურდი, რომელიც ჩვენ გვესმოდა დღეს, აი მთელი დღის განმავლობაში, იმასთან დაკავშირებით შეფასება რომ მიდის, იმიტომ რომ ეს ამას ხო ყველა რას ხდება უკრაინაში, ხო ყველა მიცის, ყველა ხედავს, ხო? 24 მე-20 დღეა 4-ში დაიწყო მიდის კონტრშეტევას და სულ აპარაკია რომ აი წარმატება და სად არის ეს წარმატება 100,000-ობით ადამიანი დახოცილი გაუბედურებული მიწასთან გასწორებული ქვეყანა რას ლაპარაკობთ საერთოდ მე ისეთი შტაბეშტილება მაქვს რომ ამ პოლიტიკოსებმა გონება დაკარგეს საერთოდ და ცდილობენ ჩვენ დაბოლებას ახლა იქ იმ ლიბერალ ენაზე რო ვილაპარაკოთ კირჩის ენაზე რო ვილაპარაკოთ ხო ამიტომ რაღაცას ყველაფერს საზღვარი აქვს. თავარია რომ ქართულმა საზოგადოებამ, ქართველმა ხალხმა იცოდეს სიმართლე. ყველაფერი ტყილზეა აგებული. აი ამ კანდიდატობასთან დაკავშირებით ჩავიწერე სპეციალურად რომ ამ ეს ამხელა სიცრუე ვერ დაეტევა ადამიანის თავში, ხო? ლაპარაკია იმაზე რომ თურმე ამას მოყვება კანდიდატობას რაღაც პრივილეგიები სტუდენტებს ატყილებენ, ახალგაზრდებს ატყილებენ, რომ იქ უფასოდ ვეღარ წახვალთ სასწავლებლად და იქ აი ეს ხო სუტყვილია თავიდან ბოლომდე. ეს ტყვილი იცის თუ სტატუს ვერ მივიღებ ხო თუ ამ დროს ეს სტატუსი არაფერს არ წარმოადგენს. თუმცა ეს ხო მაინც განიხილება გარკვეულწილად
ნაბიჯი, რომ გაიხსნა შემდგომ მოლაპარაკებები. Არაფერი ნაბიჯი არ არის, ეს არის ტყვილი 30 წელიწადია თურქეთს აქვს სტატუსი. 30 წელია თურქეთს აქვს კანდიდატის სტატუსი. Კი, არაფერი 0 0 არაფერი. ბოსნია ჰერცეგოვინა ისე მიიღეს, ფათაშორის თვითონაც ლაპარაკობენ. მაგაზე იქ ყველა მატყორაკი არ არის. არის ადამიანები, ვინც ხედავენ ამ სიცრუეს, ხედავენ ამ აბსურდს, აბსოლუტურ. Ევროპული პოლიტიკა აღარ არსებობს როგორც ერთ-ერთი. Ეს ევროკავშირი სამართლიანი ორგანიზაცია ახლა გამოუშვეს ის კალი, ვინც აი კატარგეიტის თემებზე და ნუ აი რეები ხდება ეგ წარმოიდგინეთ. თქვენ არიზიარებთ რომ გარკვეულწილად გადახედეს ევროპელმა ლიდერებმა გაფართოების საკითხს შეცვალეს მიდგომა. არა, ჩემო კარგო, არ სკითხულობს არავინ არაფერს. Არა ინტერესებს 580-მა კაცმა ისე აწია, ხელი ისე აუწია იმას, რა ქვია, რეზოლუციას რო წაკითხული არ ხონდა არც ეს და ეს გრძელდება. იგივე არის დღეს, დღეს ადამიანები გამოდიოდნენ და ეტყობოდა რომ გაგებაში არიყვნენ, რას ლაპარაკობდნენ. შვიდი მუხლი ნაწილობრივ ის არისო, რა ქვია, შესრულებულია რომ ლაპარაკობდა, ეტყობოდა რომ არც იცის ის შვიდი მუხლი რა არის. იმიტომ ისეთ აბდაუბდას ლაპარაკობდა აბსოლუტურს, ხო? ჩვენ მაინც ველოდებით გადაწყვეტილება. სადამდე დაეცა? აი სიმბოლური იყო. წარმოიდგინეთ, სადამდე დაეცა ევროპული პოლიტიკა, რომ ევროკავშირში საქართველოს წითლიძე წარმოადგენდა. ხო? Ну, оппозиციის კვოტა ესაა. გასაგები ხო და მაგას ვიძახი, ეს არ არის საქართველოში, ეს მთელ მსოფლიოში და განსაკუთრებით ევროპაში ჩანს. აღარ ლაპარაკობ ამერიკის შეერთებულ შტატებზე, ის აბსოლუტური, ну, აი მე არ ვიცი ახლა იმას რა უნდა დავარქვათ, რაც ჩინეთში მოხდა ორი დღის წინ, ხო? როდესაც ვთქვათ ეს სახელმწიფო მდივანი იყო ჩასული იმას. ბლინკენის ვიზიტი იქა, ხო? Ну, ამაზე დიდი სირცხვილი. ბლინკენის ვიზიტის მეორე დღეს ბაიდენმა გამოაცხადა, რომ დიქტატორია სიძინპინიო. კი, მაგრამ დიქტატორი თუ არის სიძინპინი, სახელმწიფო მდივანი სადუში, წინ მეორე დღეს გახდა დიქტატორი? ეხლა ეს ხო ამაზე იქით გამოვიდა სიძინპინი და დაცინა. იმიტომ რომ თქვა რომ ეს არაფერში არეტევა, ისევე როგორც არეტევა არაფერში კელი დეგნანის საქმიანობა საქართველოსში, რა განცხადებებს აკეთებს, ხო? სამარცხინო აი სამარცხინოთი ქცევა ყველაზე დიდ ზიანს საკუთარ ქვეყანას აყენებს. რა იმიტომ ქართული საზოგადოება ამას ხედავს, ესმის, ვერ გაიგეს ვისთანაა, გავიგეთ რომ პატარა ქვეყანა ვართ, ხო? მაგრამ მიუხედავად ამისა სიმართლე ხო არ გაი თეთრი ხო შავი არ გახდება, ხო? ეხა ეს ზებუ ზარე ხო გასაგებიას უკვე ყველას ესმის კარგად და ამაში უამრავ ფულს ხარჯავენ, რაღაცა იმეებს ქნიან არასამთავრობო ორგანიზაციებს, ეხლა რაღაცა ორგანიზაცია შექმნეს, ეგერ ბავშვებს ატყუებენ, რომ აი იცოდეთ, რომ თუ ეს სტატუსი არ მოგცეს, იქ ვერწახვალთ სასწავლ. ეს ხო ტყვილია, ხო იციან ეს რო ტყვილია. ოპოზიცია მთელ გეგმას ამაზე აგებს, რომ თუ სტატუსი არ იქნა, მაშინ უნდა დაიწყოს. ოპოზიცია გეგმას კი არა, ოპოზიცია იმეორებს იმას, რაც იქიდან მოზდით, ხო? ეს ის დირექტივაა, რაც დღეს სალომე ზურა შუნა გააკეთა. ბიღმიდან მოსული დირექტივა უთხეს გააკეთე, გააკეთა. რაღაც დღევანდელ დღეს 22 ივნისს ხო იქ რაღაცა ბიღმიდან მოსულ შეასრულები და რაღაცეები. ეხოს ყველა ეს ხო გასაგებია. თავარი იცით რა არის? ჩვენი ყველაზე და ყველა ჩვენთაგანის, ვისაც ამ ქვეყნის მომავალი ასე თუ ისე გულში აქვს, ხო? ეს არის სიმართლე. არაფერი ქართულ საზოგადოება სიმართლის გარდა არ ჭირდება. ჩვენ უნდა ყველაფერზე მიუთითოთ, რომ დავანებოთ თავით ამ კორექტულობას, ეს თავრობას დაუტოვოთ, პოლიტკორექტურობას, სწორი გამ. ჩვენ ვილაპარაკოთ სიმართლე. ეს არის ტყვილი. ეს არის დიდი კომბალი, რომელიც მოიგონეს. ეხლა ევროპული ინიციატივა მიცეს საქართველოს. რას ნიშნავს? ჩემთვის მოსებული. მე პერფექტია. მე ევროპის ნა, მე ვარ ევროპა. საქართველო რო გეოგრაფიის სწავლა ვისაც ჭირჭირდება ამერიკის იმის საფრანგეთის პრეზიდენტს, რომელიც არ იცის, რომ კავკასია ევროპის ნაწილია. მე აქ დავიბადე. 3000 წელი აქ ცხოვრობ და არაფერი პერსპექტივა აქ ცხოვრების არ მჭირდება. რა პერსპექტივა უნდა მომანიჭოს მე ადამიანმა, ჩემ საკუთარ ჩემ გარემოში, ჩემ ისტორიაში, ჩემ აი თავგადასავალში ცხოვრების? ვინ უნდა ნორვეგიელმა უნდა მომანიჭოს მე პერსპექტივა ჩემ ოჯახში ცხოვრების? ა თქვენ ამბობთ რომ სიმართლე უნდა ვილაპარაკოთო, თუმცა ეს განცხადებები დასავლეთში არის აღქმული, მათ შორის ევროპაში, მათ შორის შეერთებულ შტატებში, როგორც ანტიდასავლური რიტორიკად. აი დავასრულებ კითხვას და კი ბატონო, რომ მიპასუხოთ. აქვს კი დღეს საქართველოს იმის ფუფუნება, რომ აკეთოს ხმაურიანი განცხადებები? აი თქვენი მოსაზრება არის საერთოდ. ჩვენ არ ვაკეთებ ხმაურიან, ჩვენ ვამბობთ სიმართლეს. ირაკლი ღარიბაშვილი ლაპარაკობს სიმართლეს. ირაკლი ღარიბაშვილი ლაპარაკობს მთელი მსოფლიო. აი მთელი ზალის მევა ის ფული, ის ყველაფერი ერთად რომ მიემართა მშვიდობისკენ, მშვიდობა დამყარდებოდა. მშვიდობა უნდა დამყარდეს, აუ სხვა გზა არ არის. უბედურების
მომსწრენი ვარ ცუყველანი და ამას ლაპარაკობს. Რახმაური დღეს გააკეთა სხვათაშორის აი ამ ვარჰეიმ თუ რა გვარია, გვარებს ვერ მომახსოვრეთ უკაცრავად. Ხო გააკეთა განცხადება რომ აი რაღაცა განცხადებებს კრიტიკულ რაღაც ხმას უნდა დაუწიონ. Კაცრი რიტორიკა დაუწიონ და რატო? Რამეს არასწორს ვიძახით? Rame s-a rastors vizahit, isro s-a cartelușit, meore frontis, gasna undodat, amasho, adasture, suam ravi ganshade, varamartum ucrainele bisige, europele bis. Isra cak, așultan, mimarte bași, e sirchuili, an șahinma, an deputate, euros deputate, mai plakate, bitroid, gne, hoela schovicnov, ce, sadunda cavidne, n-am ismere. Ისე რამოდი გიგაქვთ თუნდაც იმ ადამიანებს ხმდა სააკაშვილი და ხან ახსენეთ ვინც მთელი ამ ხნის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლებას ადანაშაულებდა რომ სააკაშვილს კლავდნენ კვდება აწამდნენ აი შეიძლება რომ ვიხილოთ რომ ამ ადამიანებმა თქვას რომ შეგეშალა არა არა არაფერს არ იტყვიან ეს არის დეგრადირებული კლასი ჩინოვნიკური დეგრადირებული კლასი აბსოლუტურად ევროპული რომელსაც არანაირი კავშირი იმ ევროპასთან, რომელსაც ჩვენ ლაპარაკობთ, რომლის ნაწილი ვართ, ვიყავით, ვარ და ვიქნებით ყოველთვის, იმ ისტორიული, კულტურული ევროპის, განათლებული ევროპის, ქრისტიანული ევროპის, არანაირი კავშირი მათთან არ აქვს. Ეს არის აბსოლუტურად დეგრადირებული, მოცილებული რეალობას და ჩვენ ამას ვხედავთ ყველა ქვეყანაში, არა მარტო საქართველოში. Საქართველო აღმოჩნდა მადლობა ღმერთს 30 წლის თავზე თავისი დამოუკიდებლობის აღდგენის აღმოჩნდა საზოგადოება და ქვეყანა რომელმაც ამის თქმა გაბედა ხმამაღლა იმიტომ არის ესეთი საშინელი ზეწოლა ხო აი რასაც ისე ვიმეორებ გუშინ დავწერე ტვიტერში რასაც კადრულობს კელი დეგნანი ეს უკადრებელი ამას არეკადრებს აი ბოლო დიპლომატი არეკადრებს აი დიპლომატიის გაგებაში რო არის ხო სამართლიანობაზე ლაპარაკობს და ერევა პირდაპირ სუვერენიტეტს ლახავს ჩვენსას ერევა პირდაპირ სასამართლო გადაწყვეტილებებს და ასე შემდეგ ამის იქით ხო არაფერი არ არის მაგრამ თავარი რა მინდა იცი რომ მაქ ალბატონმაც იცოდეს საკუთარ ქვეყანას უნებს ისინიც აი ვინც იდგნენ ევროკავშირში აი მიშა გამოუშვით რაღაცა მიშა იქ თურმე ეწამება და რამე ესენიც ხო საკუთარს მაგათ ხო ამომრჩეველი ყავთ მაგათ უკან ხო ქვეყნებია საზოგადოება დღეს არაფერი არ იმალება არაფერი არ იმალება ეს სირცხვილიც არ იმალება რისის მომწრეები ვართ ხო ეხლა რა უნდა გითხრათ იცი აი ამ ექიმებს რა ჰიპოკრატეს ფიცი არსებობს ხო ყველაზე წმინდა ექიმებისთვის აი ჰიპოკრატეს ფიცი რო გაყიდე ხუთ კაპიკად ხო ამერიკელი ექიმი ხარ თუ იტალიელი თუ ქართველებზე აღარ ლაპარაკო საი სირცხვილი არა გაქვს ვინგენდობა შენ ვინ მოვა ამის მერე შენთან იმის მერე რასაც ისინი ლაპარაკობდნენ ამ სააკაშვილზე ეხლა ნახეთ ამ გვარამიას რას დამართებს ეხლა ეს ხო გამოხდა ეხლა იქიდან საერთოდ დაფრინავს ეხლა ოთახში პროპელერივით ეს სააკაშვილი გვარამია გამოუშვეს ეს იქ დარჩა ხო რატო ეწყინებოდა სააკაშვილი არა ეწყინებოდა შენ წარმოგიდგენი ხო და რას ვიცახი იცი ყველაფერს აქ საზღვარი ხო ესე იგი ჩვენ რას ვერ პატიობენ? ვერ პატიობენ ღირსებას, ვერ პატიობენ ჩვენ ისტორიულ თავგადასავალს და იმ პრინციპებს, რომელზეც დგევარ და როგორც აღმოჩნდა, მთელი საზოგადოება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხელისუფლება დღევანდელი აღმოჩნდა მზად იმისთვის, რომ ეს დაიცვას კბილებით. მაგალითად, არანაირად არ დაუშვას ქართველი ახალგაზრდების გახსნა. იმიტომ რომ ეს საფრთხე არის არა მარტო ჩვენი ბავშვი. რატო დაიწყო მაკდონალდის თემა შემთხვევით კი არ არის შემოსული. რატო ბავშვებში ჩვენ თაობას ვერაფერს ვერ უზავენ და დღევანდელ ახალგაზრდობასაც 20-25 წლის ვინც არის ბავშვებში დაიწყეს. ბავშვებიდან დაიწყეს რომ თავიდანვე გახცნან გონება რომ იმ ჭკუაზე დააყენო რა ჭკუაზეს თვითონ უნდათ. ამაში უამრავი ფული ედება. ამის წინა ეს არის მაგათ რო აგიჟებს, თორე ის დანარჩენი 7 პუნქტი, რა 12 პუნქტი. ჩვენ ახსენოთ რომ დირექტივა გვარამიას გამოსულა. რა არის მიზანი ამ დირექტივის? მოდი რა მოცალი კრუნდება საჯარო. მომაკვდავი აბსოლუტურად. აი კომაში მყოფი, ოპოზიციის ასე თუ ისე იქნება რაღაცა დენზე მაინც შეაერთონ, რომ პატარა სიცოცხლის ნიშანწყალი, იმიტომ რომ შემოდგომაზე რევოლუცია განსახორციელებელი ამ ქვეყანაში, აუცილებლად უნდა შეცვალონ ხელისუფლება. აუცილებლად. სააკაშვილი ახსენეთ და სააკაშვილი ვერ იტანს, როდესაც მასზე პოპულარული ვინმე. აი, მელიას შემთხვევა გაიხსენეთ, როდესაც დააპატიმრეს ასე შემდეგ, რა შედეგი მიიღო საბოლოო ჯამში მელიამ, ხო? შესაძლოა იგივე გზას გაუყენოს გვარამიას. რა თქმა უნდა, მაგას ორი აზრია, მაგრამ იცი რა, ესე წასული ის წარმოიდგინე, სად უნდა იყო? Sad unda iqo isev im kalbatos minda daobrundedo lomjarea da saakashvili dgesats tsarmogedginos rom madgan politikuri liderebis gaketeba sheileba
ეს იგი როგორ არის დაცემული, ეხლა რა დღეშია საერთოდ იმ ქვეყნის ადმინისტრაცია, თუნდაც იმაზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ, რომ ბაიდენი გამოვიდა და თქვა, რომ ეხლა წყნარი ოკეანიდან იქ ინდოეთის ოკეანამდე რკინიგზა უნდა გავიყვანოთ. აი იმ მდგომარეობაში არიან ზუსტად, რკინიგზა გაყავთ ბომბეიდან ლონდონამდე, რო გაყავდათ კომუნისტების დროს რო ხალხიჩებდნენ. არა, არის აგერმ შეიძლება გაჩვენო, გამოვიდა ოფიციალურად განაცხადა, რომ ეხლა რკინიგზას ვაპირებ, ოკეანეებზე რკინიგზა გაყავს. რა, ნუ არა, რა დღეშია წარმოვიდგინე. რევოლუცია აქვს განსახორციელებელი, სათქმელად შეიძლება მარტივია, მაგრამ შესაძლებელია შეუძლებელი რა ფაქტორები არსებობს? არა, ფაქტორები პირველი ქართული საზოგადოება, რომელიც ყველაფერს კარგად ხედავს და ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის სიმართლე. Ai unda, absoluturat, arari saceri, ragața, gansa cu trebuli, mocmede bebi. Cartul ma s-a zăgat de unda, i-a zăgat de simartle, ce unda veubne bude, rarari. Ai igive, rogurț, ai am candidat, e status, iar e noli. Ara persar nici nu. Molodini, dacă ara persar, am status, am dacă aș era. Armocțeven. Anu, tkven ambobtrov, ka status ar mogtsemen, velze shemovida oficialurat ukve Saakashvili, gvaramia, mteli natsmedroba. Ara, velze ar Saakashvili, ra velze shemovida. Anu, sablo jamshi, anu, revolutsiis samzadisi, ikneba kandidati statusi shakdebis paralelura. Ekhla es akhali ki ar ari, dges ki ar daiqo, mteli es periodi, iqo atskobili magaze, ivnisis ambebi es Lea ca rubul n-a pare roare, mi se mocme de bebi, zgoara, ragoare, rusi, ruceam, su cu la periamaze, cu ați copil, gram de nimeni, stelul bai, cu la ușe de cu bolum, stelul bai, cu aiuni, se zice, cu axor, se zice, cocktail, strul la zegada, uite, halhi. Aba ras, ras, em sa hureba, a es șecre bebi, romelit, borgem și unda ceata rebuli, cu ei, ești ce cu la periuițit. Indeni buaherha, calbatona kelim, da, em, vitom, am pseudoliberalurma. Ძალებმა რომ გამოაღვიძეს ქართული საზოგადოება, რაც თავარია გამოაღვიძეს ახალგაზრდები. Აი ნახავენ რას მიიღებენ ისინი რა. Როგორ წინააღმდეგობას მიიღებენ. ვერც ამ გარყნილებას ვერ ჩანერგავენ საქართველოში. Ამის შესაძლებლობა რომ ყოფილიყო ჩემოკარგო 3 საუკუნე, 2 საუკუნე, 2 საუკუნე ნახევარი იყვნენ აქ ძალები, ბევრად უფრო ძლიერი და ბევრად უფრო ძიმე მდგომარეობაში იყო ქვეყანა ვიდრე დღეს. Da, mașină nu ești zles. Da, trebuie să-mi tu mete să ești zles. Pentru că arapris, tavi, tu ești un agar act. Mă mint, dar o cartul mă s-a zugat de oba mițumes. Da, am tavi, da, magati hegemonia. Arapris, tavi, agar act. Arca am Europa ca ușir, arca Americis, drevan de la administrație, smadlu bahmerc, imediat, ues administrație, și aici leba, da, gonze moule, nimitru, otmos da, eksi celia, perestroika, cerninko, ca ucatavesi, Da, eșlebat cu ecana, sa samartlu eșlebat, kerzu sa cu treba eșlebat, canonii eșlebat, nu im diplomatia se hoagar la paracop, im piasco smere, romlis monstre în iorci cu elani. Este cu sruli piasco, da. Mie mi-a dat gitra toamă, stelim să opriu hedaus. Cartuli sa zogadoibis, da, cartuli sa hemcipus medgrad goma sa scuela hedaus. Imi tomari rozogi, magas verk patiobs, gansa cu trebuie, te suitom cu ecne viruare, tavi stau visrum ieste. Gușinci în Landsbergis, la Litui, Sagare, o sacveta ministrma, gansa ha de bagaak, eta NATO summit, da, ca și rebit, amas vera sunt de suerga bedau, da. Litui, Sagare, o sacveta ministri, și gniti se ti are otcuaro, eso, ყველა იძახის რომ ისტორიული სამიტი იქნებაო, მაგრამ ეს ისტორიული დამარცხების თუ გამარჯვების თუ ისტორიული დამარცხების სამიტი იქნება, კაცმა არ იცის ამას როგორ გაბედავდა ეხლა 5 წლის წინ და 10 წლის წინ ლანდსბერგის საერთოდ ლიტვა რა ქვეყანა ნატოში რას წარმო 18 კაცი ყავდა ავღანეთში. აიგე? ეს ჩანს, იქ არის, იქ ძალიან სერიოზული პრობლემებია. Წარმოუდგენლად უფრო სერიოზული, ვიდრე ეს დღემდე ჩვენამდე მოდის და ჩვენ ამ სიმართლეს მივიტანთ საზოგადო, ამის პირობას ვაძლევთ. Ჩვენ აუცილებლად ყველა პუნქტში მივიტანთ სიმართლეს ქართულ საზოგადოებამდე და გადაწყვეტილებას ამ ქვეყანაში მიიღებს არაკელი დეგნანი, არამედ ქართული საზოგადოება და როგორ გადაწყვეტილებას მიიღებს, ამას ნახავენ დღეს ხვალ ზეგ და განსაკუთრებით შემოდგომაზე. Მასობრივი მხარდაჭერა ოპოზიციას ნამდვილად არ აქვს, მაგრამ ეს ის ჯგუფია, რომელიც დაოსტატებულია მცირე მასის, ასე ვთქვათ, გამოყენებით, პროვოკაციების მოწყობებით და ასე შემდეგ. Ყველა ეს პროვოკაციების შედეგს არის სტატუსი თუ არის
იქნება. Გარკვეული ნაწილი საზოგადოების გამოვა იმ ლოზუნგით, ასე ვთქვათ, რომ აი შეტრიალდა ქვეყანა რუსეთისკენ. Ეს იმუშავებს. Ეს ამა ჩაიარა, უკვე ამის აღარავის აღარ ჯერა, ეგ სასაცილო გახდა. იცი რა, იმიტომ უნიჭოები არიან. ისიც კი არიციან, როგორ გამოიყენონ ესა თუ ის ტრენდი. Იმდენად უნიჭოები არიან, იმდენჯერ არის ნახმარი ეს რუსული, რომ სასაცილოდ არ ყოფნის არავის, ხო? Იქ რუსულად დაჯდა, რუსულად წავიდა, რუსულად მაჭამეს, რუსულად გამო. Რუსებთ მოიკითხონ თავისთან, მოიკითხონ თემურ ალასანიასთან, მოიკითხონ სააკაშვილთან, რომელიც კაგების სკოლიდან არის გამოსული, ძმებ ბეჟუაშვილებთან, ვაშალომიძესთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? Ესენიც ვისენ მუშაობენ, ვინც ფიქრობენ, რომ თქვა, იგივე გვარამია, რომ გითხრათ, რა, ეგეც საკითხავია. Ეგეც საკითხავია, იმიტომ რომ ესეთი აბსოლუტურად წარმოუდგენელი და შეუწყნარებელი, ვთქვათ, გადავლა ამერიკის ელზე, რაც განახორციელა გვარამიამ, ძნელი წარმოსადგენია, ვის ინტერესებს შედიოდა ეს და როდისთან, ხო? Სუვერენიტეტს იცავდა, სწორედ ამ ამბობდა, რომ არაფრითარ შეიძლება ესეთი ჩარევა. Ეს ყველაფერი, ეს ყველაზე მთავარი იცით რა არის, აი მე უყურებ ხო 70 წლის ხდები, სადაც არის და აი ამ საზოგადოების ნაწილი ვარ, აქ ცხოვრობს უარს და დარწავს უარ, ხო? Სუ სხვა საზოგადო ვერ გებულობენ რომ გაი შეიკა კი ბატონო რაღაც ახალგაზრდების ნაწილი მოწამლეს ამ ბენდუკიძის უნივერსიტეტებში და ილია უნებში და იმებში და ამაში უამრავი ფული გადახარჯეს ხო ძირითადად შენ რომ გვამადლიან ფულს რა რომ აი ამერიკა ფულს სად მიდიოდა აი ამ არასამთავრობო ამ ფაშისტურ ორგანიზაციებში რომელიც ტყუილზე არიან აგებული თავიდან ბოლომდე აბა თქვენ წარმოიდგინეთ გველაპარაკებიან დემოკრატიაზე და ვთქვათ, იგივე კაპიტანი გიგაური 13 წელიწადია გამჭვირვალეობის დირექტორია. რაშია საქმე, რატო? Რა, ისეთი, იმიტომ რომ ყველაფერზე ხელის მომწერია. გამომსვლელია და თქმელია, როგორც ლომჯარია, რომ ჯობია თურმე ბომბები დაგვეცეს თავზე ამ 3 მილიონიან ქვეყანას, ხო? ვიდრე ვთქვათ, ღირსება შეგველახოს და რაში გველახება, ღირსება, ღირსება გველახება, როდესაც კაცმა არ იცის, აი ევროს პარლამენტარები რა, ნახევარი სული რო გაყიდული აქვს ისინი გამოდიან და გეუბნებიან შენ ამას გააკეთებ შენ ახლა ის აბა ეს დავალება შეასრულე როგორ გელაპარაკებიან იცი გეგონება შენ საბავშვო ბაღის მოწაფე ხარ და იმან უკვე გამოცდილია და რაში არის გამოცდილი ერთ იქნებ მითხრან ან ლიტვამ ან ლატვიამ ყველაზე მეცვის ლაპარაკობს ხო ლატვიაში ცხოვრობდი წელიწად ნახევარი ხო რაში არიან გამოცდილი ან ნორვეგიან ან დანიან ან სხვამ რა ჩვენზე გამოცდილი რაში არიან რა აქვთ მეტი გაკეთებული ამ ევროპისთვის რამეთი ღირსება აქვს, რამეთი თავდადება აქვს, რაც ქართულ საზოგადოებასაა გაკეთებული ქრისტიანული რწმენისთვის და ქართულ ხალხს ყველანი ერთად რო შეკრიბო. ყველანი ერთად ეს ევროკავშირის სახელმწიფოები მის ნახევარს ვერ გააკეთებენ. და ისე ვიმეორებ, არაფერი სხვა ევროპული ღირებულებები, რაზეც ესენი გველაპარაკებიან, გარდა ქრისტიანული ღირებულებებისა არ არის. Და მაგის დამცველები ჩვენა ვართ. კლიტე ჩვენ ხელში იყო ყოველთვის რა და დარჩა ხელუხლებელი არ გავცვალეთ არც ევროში, არც დოლარში, არც მანეთში, როგორც ესენი ცვლიან რა. იმიტომ არიან, რომ გიჟებს გვანან რა, ვერ ყვატიობენ ამას და ცივი წყალი საქართველოსში უამრავი. მადლობა, გოგა ხაინდრავა იყო ჩვენი სტუმარი, რეკლამაზე გავდივართ, რამდენიმე წუთში ბრუნდებით.